მოგესალმებით ეთერშია 18 ივნისის რეგიონ ნიუსი მე კი მისი წამყვანი ნათია ფარეხელაშვილი ვარ. ქუთაისში ავტომშენებლის ქუჩაზე ძლიერი აფეთქება მოხდა, დაშავებულია 7 ადამიანი. არსებული ინფორმაციით აფეთქება ოჯახურ კონფლიქტს უკავშირდება. ოჯახის ახლობელი ყვება, რომ აფეთქების მიზეზი ბუნებრივი აირი არ გამხდარა და სავარაუდოდ ცეცხლის წაკიდება მიზანმიმართულად მოხდა. დეტალებს ჟურნალისტი ქეთი გელაშვილი არკვევდა. უბედური შემთხვევა ქუთაისში. ავტომშენებლის ქუჩაზე 14 ნომერში აფეთქება მოხდა, რასაც ხანძარი მოჰყვა. საცხოვრებელი კორპუსის მეორე სართულზე ბინა მთლიანად დაიწვა. თვითმხილველების თქმით, აფეთქება გამთენიისას 6:20 წუთისთვის მოხდა. მომხდარის შედეგად კორპუსში რამდენიმე საცხოვრებელი დაზიანდა. დაშავდა 7 ადამიანი, რომლებიც სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფებმა საავადმყოფოში გადაიყვანეს. არსებული ინფორმაციით, შემთხვევის მიზეზი ოჯახური კონფლიქტი იყო. ცეცხლის გაჩენამდე სახლიდან ხმაური გამოდიოდა. მეზობლები გვიყვებიან, რომ მეორე სართულზე მცხოვრებლები მოსკოვიდან რამდენიმე დღის წინ ჩამოვიდნენ. გამთენიისას კი ბათუმიდან ჩამოსული მათი მოდავე ნათესავი ბინაში მივიდა, რასაც ხმაური და აყალმაყალი რამდენიმე წუთში კი აფეთქება მოჰყვა. ამ დილას ამირეკეს, რომ ასე და ასე მდგომარეობა და მოვედი და უყურებ აგერ ჩემ ბინას. აქ პირველ სართულზე. არა, წყლებია ჩამოსული, თუ რამე წყალი დაისხა ზემოთ, ჩამოვიდა პირველ სართულზე. ამბობს ზოგი, რომ არაო გაზისბრალი. კალონკა მანდა მთელია და კალისტრებით ისაიტანესო საწვავიო და აფეთქესო. სანამ მოხდებოდა შემთხვევა, ჩხუბი იყო და ჩამოვედით მეზობლებმა თქვა, ქვემოთო და ვიყურებით ზემოთო და მე და რამდენი ცხოვრობდა ის? ხმა გავიგონეთ უცე. 2 ყოფილა. დედაშვილი ხო? დედაშვილი იყო. 3 დღის ჩამოსული არიან მოსკოვიდან. 6-20 წუთი იყო თუ ნახევარი, ლოგინში გეიგონე აფეთქების ხმა. წამოვხდი ლოგინიდან და ვეძებ რა ხდება თქო და გავიხედე პანჯერაში ის არა ქვია, ალი გამოდის მხრიდან. ვერსია გაზს ამბობენ, მაგრამ ამჯერა რაღაცა გაზი ჩამოკიდებული აფეთქებული არა ის. ახლა ვიდა აფეთქა, რა აფეთქა. ჩხუბი არ გამიგია მე პირადად და ამბობენ რომ ხმაური ყოფილა, მაგრამ მე არ გამიგია. მე მესამე სართულზე იქით ვარ, წევარ. ახლა ჩამოსული იყვნენ. 4-5 დღის ჩამოსულები არიან საკუთარ ბინაში. დედაშვილი ხო? დედა, დიშვილი. დიშვილი? დედა, არა, დეიდა და დიშვილი. ორივე არის დაშავებული, დამწრობა აქვთ. დამწრობით. და ზევით მესამე და მეოთხე სართულზე? მესამე და მეოთხე სართულზე არაფერი არ უარგა საერთოდ. ისიც კი დანგრეული არაა, მაგრამ ჭერი, კედლები, რემონტი რაც ჰქონდა და ავეჯი ყველაფერი გაშავებული და ესა. მცირე წლოვნები თუ ცხოვრობდნენ მესამე? მეოთხეზე ცხოვრობს 4 შვილიანი დედა მარტო. და ბავშვები როგორ არის? ნიჩო, ნორმალურად. პირველ სართულზე ცხოვრობთ თქვენ? და მეორეზე აფეთქდა? მეორეზე ესენი. მაგაიგეთ ხო? კი, ანუ პირველად ჩხუბობენ და რაღაც არ ვიცი, მანქანა მოვიდა ერთ ბიჭიც ავიდა ზემოთ. ჩხუბობდა და 2 წუთი, 3 წუთი ეს მოხდა. მომხდარის შედეგად დაშავებულია 7 ადამიანი, მათ შორის 4-ის მდგომარეობა უკიდურესად რთულია. დაშავებულებიდან 1 10 წლის ბავშვია, რომელიც თბილისში დამწრობის კლინიკაში გადაიყვანეს. ექიმის განცხადებით კიდევ ერთ დაშავებულს სხეულის 75% აქვს დამწვარი. პაციენტები შემოყვანილი იქნა დილის 6 საათზე სასწრაფო დახმარების ბრიგადების მიერ. ეს არის აფეთქება მოხდა სავარაუდოდ ბუნებრივი აირის. იყო 4 პაციენტი, მათ შორის იყო ბავშვი არასრულწლოვანი, რომელიც გადაგზავნილი იქნა ბავშვთა საავადმყოფოში. დანარჩენი 3 პაციენტი მოთავსდა ინტენსიური თერაპიის პალატაში. მდგომარეობა არის მძიმე, კრიტიკული და დანარჩენი მკურნალობა უძელდება ახლა ამ ეტაპზე თავის გამოკვლევებით. დამწრობები ახლა სხვადასხვა ხარისხის არის ტოტალური დამწრობა 76% აქვს ეს ქალბატონს, მეორე აღინიშნება 56% და მესამე 30%. აქედან ღრმა არის უმრავლესი ფართობი. ერთი პაციენტი, რომელიც ავტოქარხნის საავადმყოფოში შევიდა, ის უკვე გადავაგზავნით თბილისში, იმიტომ რომ ინტენსიურ თერაპიაში უკვე დაკავებული იყო ადგილები, შესაბამისად უკვე გადაგზავნილი იქნა ეს პაციენტი თბილისის დამწრობის ცენტრში.
შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა ქუთაისის მერი გიორგი ჭიღვარია. მერი იმ ოჯახებს, რომლებიც ხანძრის შედეგად დაზარალდნენ, დროებით საცხოვრებლად სასტუმროში გადაიყვანს. 30-მდე მეხანძრე მაშველმა კორპუსიდან მოსახლეობის ევაკუაცია პირველივე წუთებში განახორციელა. ხანძრის ქრობის პროცესში ცოცხალ ძალასთან ერთად 10-მდე სახანძრო და სამაშველო ტექნიკა იყო ჩართული. 4 სართულიანი კორპუსის მეორე სართულზე იყო ღია ცეცხლი. მეხანძრე მაშველების დროული რეაგირების შედეგად მოხდა კორპუსში მცხოვრები მოქალაქეების ევაკუაცია. ადგილზე მობილიზებული იყო 6 სახანძრო ავტოცისტერნა, 2 სამაშველო ავტომანქანა, 27 მეხანძრე მაშველით. მეხანძრე მაშველების მიერ გამოყვანილი 7 ადამიანი გადაყვანილია სასწრაფო დახმარების ცენტრში, გარდაცვლილი არავინ არ არის. რამდენიმე ოჯახი არის დაზარალებული. ჩვენ შევისწავლით ამ ოჯახების მდგომარეობას, ვისაც დღეს ღამის გასათევი არ იქნება უზრუნველყოფთ, მათ ღამის გასათევით დანარჩენს პროცესუალურად შევისწავლით კორპუსის მდგომარეობას და ამის მიხედვით უკვე ვიმოქმედებთ. ქუთაისში გამთენისას მომხდარ აფეთქებაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ოჯახში ძალადობის ნიადაგზე ჩადენილი განზრახ-მკვლელობის მცდელობის მუხლით დაიწყო. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის. ქართულ-ოსური ურთიერთობები წარსული დღევანდელი გადასახედიდან ამ თემაზე ნაციონალიზმისა და კონფლიქტების კვლევის ინსტიტუტმა გორის საინფორმაციო ცენტრში დისკუსია მოაწყო. შეხვედრას დაინტერესებული მოქალაქეები, ისტორიკოსები და კონფლიქტის თემაზე მომუშავე ჟურნალისტები ესწრებოდნენ. უფრო მეტს ჩვენი სიუჟეტიდან გაიგებთ. ქართულ-ოსური ურთიერთობები წარსული დღევანდელი გადასახედიდან აღნიშნულ თემაზე გორში საჯარო დისკუსია და საიტის პრეზენტაცია მოეწყო, სადაც წარმოდგენილი იყო ქართულ-ოსური ურთიერთობების ქრონოლოგია 90-იანი წლებიდან მოყოლებული 2008 წლამდე. Ყველა დოკუმენტი არის მოძებული, განთავსებული, ეს არის ახალგაზრდა სპეციალისტებისათვის, სტუდენტებისათვის, ექსპერტებისათვის, რომ მათთვის მოვიძიეთ და დავდეთ დოკუმენტები. დოკუმენტის უმრავლესობა ისედაც ხელმისაწვდომია, რომ ძალიან სხვადასხვა საიტებზეა და დიდხანს სჭირდება მოძიება. ვინაიდან მე უკვე მოძებული მქონდა წლების განმავლობაში ჩემს არქივში, ამიტომ მივიღე წინადადება და ეს განვათავსეთ. რა თქმა უნდა, ყველა დოკუმენტი არა, თუ ჩვენ გულწრფელად ვიმუშავე და რაც ხელთ გქონდა, ყველა დოკუმენტი დავდეთ. ასე რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია უკვე საზოგადოების პასუხი, ანუ თუ ჩათვლი საზოგადოების, მithome გორში აქ კარგად იციან რა ხდებოდა. რაღაც დოკუმენტი აკლია, ან და რაღაც გარკვეული სტატია არა, როგორც მიაჩნიათ მათ მნიშვნელოვნად, ჩვენ დისამონდებით ამ შენიშვნებს მივიღებთ. ჩვენ არაფერ არ დაგვიმალია, არაფერ გადაგვიგდია და ასე რომ თუ რამე აკლია დისამონდებით გავითვალისწინებთ და ასევე განვათავსებთ ამ საიტზე მომავალ. გორის საინფორმაციო ცენტრში მიმდინარეობს პროექტის პრეზენტაცია, რომელიც ითვალისწინებს ქართულ-ოსური დოკუმენტების შეკრებას და მოთავსებას ერთ ვებ სივრცეში. აქ თავმოყრილია როგორც ოსურ მედიაში, ოსური ხელისუფლების მიერ გამოტანილი ბრძანებები, ამ პროდუქტის მიხედვით ერთგვარი ასე თქვა წარმოდგენა შეიქმნას, როგორ ვითარდებოდა ზოგადად ქართულ-ოსური ურთიერთობები, როგორ იწყებოდა, როგორ მწვავდებოდა კონფლიქტი და ასევე იყო პერიოდები, როდესაც ეს კონფლიქტი რაღაცნაირად იყინებოდა, რაღაცა უძრაობის პერიოდი დგებოდა და ეს ყველაფერი რაღაცნაირი პერიოდულობით ხდებოდა. საინტერესო მასალაა ჩემთვისაც, როგორც ჟურნალისტისთვის, იმიტომ რომ თუ გაინტერესებს რაღაცა კონფლიქტების გაშუქება და კონფლიქტების ჟურნალისტიკა, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ კონფლიქტის არსი, ხო, კონფლიქტის ისტორია. და სწორედ აი ეს გვერდი შექმნის ამ კონფლიქტის ისტორიას უკვე დოკუმენტურად. შეხვედრას ესწრებოდნენ კონფლიქტის თემებზე მომუშავე ჟურნალისტები, არასამთავრობო სექტორი და დაინტერესებული პირები. მოგეხსენებათ გორი სამწუხაროდ ისეთი სტატუსის ქალაქია, ფონტისპირა ქალაქად ითვლება და აქ ინტერესი კონფლიქტის მიმართ მეტია ბუნებრივად და დაინტერესება მეტია. ჩვენ ჩამოვიტანეთ აქ ახალი პროექტი, რომელიც განახორციელა კონფლიქტების ნაციონალიზმის კონფლიქტების კვლევის ინსტიტუტმა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მხარდაჭერით. ეს არის ქრონოლოგია ქართულ-ოსური კონფლიქტისა დაწყებული 80-იანი წლებიდან, როგორ ღვივდებოდა, როგორ პრესის საშუალებით, სტატიების საშუალებით, ფაქტები, დოკუმენტებით მაქსიმალურად რაც კი ხელი მიგვიწვდა, ყველა დოკუმენტი მოვიძიეთ. როგორც ოსური მხრიდან, ისე საქართველოს სახელმწიფოს დოკუმენტები, ისე რუსეთის სახელმწიფოს დოკუმენტები და დაწყებული 80-იანი წლებიდან დამთავრებული 2008 წლით, ანუ აგვისტომდე.
მე სხვა ისტორია ეწყება უკვე აგვის თორე მოგეხსენება და არანაკლები კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ოღონდ უბრალოდ ამისთვის რესურსები და საშუალება არ ქონდა იმედია მე გავაგზავნებთ. შეგახსენებთ, რომ დისკუსია ჩატარდა პროექტის ქართულ ოსური კონფლიქტის დროებითი წრფივი 1999-2008 წლები დოკუმენტები წარსულის გახსენებისა და ანალიზისთვის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ფინანსური მხარდაჭერით. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მაღალმთიალ სოფელ მოლითში ადგილობრივები გზის პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. მათი განცხადებით გზაზე გადაადგილება როგორც ქვეითად მოსიარულეებისათვის, ასევე ტრანსპორტისათვის გართულებულია. მოლითში დაახლოებით გზის 4 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციას ითხოვენ. როგორც ბორჯომის მერიაში აცხადებენ, გასულ წელს მოლითის გზის რეაბილიტაციის მიზნით ტენდერი გამოცხადდა, თუმცა ტენდერში მონაწილეობის სურვილი კომპანიებმა არ გამოთქვეს. ბორჯომის მერია ტენდერის გამოცხადებას მიმდინარე წლის გაზაფხულზე კიდევ ერთხელ გეგმავს. დეტალები ნახეთ ტელეკომპანია ბორჯომის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ეს მოლითია სოფელი ზღვის დონიდან 2050 მეტრ სიმაღლეზე და ბორჯომიდან 64 კილომეტრში მდებარეობს. მაღალმთიან ზონაში მცხოვრებლებს უამრავი პრობლემა აქვთ, თუმცა ნომერ პირველი არის მოუწესრიგებელი გზა. აქ გავლა დიდსაც და პატარასაც, ფეხით მოსიარულეს თუ მანქანის მძღოლს ყველას ერთნაირად აწუხებს და მათი მოთხოვნაც იდენტურია. მოხდეს დაზიანებული გზის რეაბილიტაცია, რომელიც მთლიანობაში 4 კილომეტრია. ძალიან ცუდი გზა არის. Შაშან მოვიდნენ, გააგეთენ ერთი რამდენი მანქანა ხრეში ჩაღარეს და დავიდნენ ეგრე. გზები არ არის. 70 კილომეტრი ბორჯომამდე არც ერთი ნორმალური გზა არ არის. ჩვენი გზებზე არავინ არაფერი არ ფიქრობს. ჩვენი სოფელში იყო 70 გომლი 5-6 წლის წინ, ახლა დარჩა 40 გომლი. რატო? ისე არ არის, იმდენი საშუალება აქვს მოსახლეობას, რომ მიადან არა, გაიქცებიან. არც ნორმალური გზა არის, არც ნორმალური პირობები არის. თემის რწმუნებული მნაცაკან ირიციანი აცხადებს, რომ ადგილობრივ თვითმმართველობას მოლითის გზის რეაბილიტაცია ჯერ კიდევ დიდი ხნის წინ ჰქონდა დაგეგმილი და აქვე განმარტავს იმ მიზეზებს, თუ რატომ არ დაიწყო სოფელში აღნიშნული სამუშაოები. გამოაცხადეს ტენდერში და არავინ არ იყო და რო ასფალტი რო გააკეთეს. ორიჯერ გამოაცხადეს და არავინ არ იყო და ეგრეთ არჩა. გასულ წელს მოხდა მთლიანად 25 კილომეტრის ამტაბაწყურის საწყავს უღელტეხილიდან ბალნათაჭიხაურის გავლით ახალქალაქის საზღვრამდე მოხდა მთლიანი გზის მოხრეშვა მოსწორება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დროულია და წელს უკვე გვიწევს ისევ ამ პრობლემას რომ გავუმკლავდეთ. ჩვენ გაკეთებული გვაქვს საპროექტო დოკუმენტაცია მზად არის, რომელმაც ექსპერტიზაც გაიარა და მოხდა ტენდერზე მისი გამოცხადება, თუმცა სამწუხაროდ არც ერთი კომპანია არ დაინტერესდა ამ სამუშაოებით. შემდეგ განმეორებით მოხდა გამოცხადება ელექტრონული ტენდერის და კვლავ არ მოხდა ინტერესის მოხატვა და ჩვენ უკვე ვიდექით ძალიან ზღვარზე რომ ეს თანხა შეიძლებოდა მთლიანად დაგვეკარგა, ამიტომ მოხდა ცვლილება და წელს ამ თანხით სხვა პროექტი განხორციელდება, თუმცა ეს რა თქმა უნდა ძალაში რჩება და გაზაფხულზე უკვე დაიწყება ისევ თავიდან ეს პროცედურები და დიდი იმედი გვაქვს რომ აუცილებლად შედგება ტენდერი და დაიწყება სამუშაოები. მოლითში ამჟამად მუდმივად მცხოვრები 50 ოჯახია დარჩენილი. როდის დაიწყება სოფელში გზის რეაბილიტაცია, არც ერთმა მათგანმა არ იცის. ფაქტია, რომ მის მოწესრიგებამდე მოსახლეობას ფეხითაც და მანქანითაც ამ დაზიანებული გზის გავლა კვლავ არაერთხელ მოუწევს. აგროფარმ GSM ვებგვერდის მისამართია, რომელიც გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები გლეხებისა და ფერმერებისათვის შეიქმნა. მისი პრეზენტაცია კი დღეს გაიმართა. ორგანიზატორების თქმით, ვებგვერდის შექმნის მიზანია დაეხმაროს გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ფერმერებსა და გლეხებს გაზარდონ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის რეალიზაცია, როგორც ადგილობრივ, ასევე უცხო ქვეყნების ბაზრებზეც. ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების გეგმის ფარგლებში გორის მუნიციპალიტეტის მერიის სტრატეგიული განვითარების სააგენტო მერიასთან ერთად შექმნილი ვებგვერდის www.agrofarm.gr-ის პრეზენტაცია გამართა. აღნიშნული ვებგვერდის საშუალებით ფერმერებსა და გლეხებს საშუალება ექნებათ მოახდინონ პროდუქციის რეალიზაცია. ვებგვერდის იდეა და ინიციატივა გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ეკუთვნის. მიზანი ვებგვერდის არსებობის ეს არის მხარი დაუჭიროს სოფლის მეურნეობის სექტორში მომუშავე ადამიანებს პოპულარიზაცია მოახდინოს საკუთარი არა მარტო პროდუქციის, არამედ მომსახურებიც. პირველ ეტაპზე
და გორის მუნიციპალიტეტის ცხოვრებთათვის მომსახურება საიტის იქნება უფასო. ჩვენი სააგენტო აქტიურად თანამშრომლობს მერის წარმომადგენლებთან ადმინისტრაციულ ერთეულებში და მათი მხარდაჭერით ვფიქრობთ, რომ შევძლებთ მაქსიმალურად გავავრცელოთ ინფორმაცია აღნიშნული საიტის შესახებ, რათა გავზარდოთ მისი ქმედითუნარიანობა და ეფექტურობა და იმედი მაქვს, რომ ეს საიტი ხელს შეუწყობს გორის მუნიციპალიტეტის მცხოვრებ ფერმერებს, გლეხებს, მეურნეებს საკუთარი პროდუქციის რეალიზებაში არა მარტო ადგილობრივ, არამედ ეროვნულ და საერთაშორისო ბაზრებს. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონაც დაინტერესებულები არიან, ქონდათ ის საინფორმაციო შეხვედრა და ყველა არის მოხარული ამისი და მით უმეტეს დღევანდელ სიტუაციაში, როცა უკვე დონე ამ ტექნოლოგიებისა არის ძალიან მაღალი, ვფიქრობ, რომ აი ეს კონკრეტულად ეს საიტი იქნება ერთ-ერთი გზამკვლევი და არა მარტო გზამკვლევი, ეს იქნება ხსნა იქნება იმ ფერმერების, რომელსაც რეალიზაცია სჭირდებათ, ან რაღაცის ყიდვა უნდათ და ასე შემდეგ. შეხვედრას ესწრებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები და ასევე გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები გლეხები და ფერმერები. ნიშნულოვანია ის აქვს, რომ ახლა სხვა საშუალება არ არის მუშაობისა. რაღაცა და ვაწარმოებ, ყველს ვაწარმოებ, მეწვევ ძროხები ხო? ზრდი პირუტს. რაღაცა და ოჯახს ვირჩევ მაგით. თუ მიმაგდა ვყიდი და ოჯახს ვიხმარ. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ვებგვერდი იქნება ქართული, ინგლისური და ასევე რუსულენოვანი. ჩვენს მუნიციპალიტეტში მცხოვრებ გლეხებს და ფერმერებს შეუძლიათ სახლიდან გაუსვლელად გაზარდონ მათ მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზაცია, არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ უცხო ქვეყნების ბაზარზეც. ახალციხეში სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ფორუმი ჩატარდა. ღონისძიებაზე მოხალისეობრივი უნარების განვითარებასა და მის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღესვე სამცხე-ჯავახეთში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის წარდგენაც მოხდა. ახალგაზრდებს კი საშუალება მიეცათ სასურველ ორგანიზაციაში მოხალისედ დარეგისტრირებულიყვნენ. ტელეკომპანია მეცხრე არხი ესწრებოდა ფორუმს. ახალციხეში სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ფორუმი მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელ ლადო აფხაზავას და მწერალ თათული ღვინიანიძის მოხსენებით დაიწყო. სტუმრებმა მოხალისეობის მნიშვნელობის შესახებ ისაუბრეს და მონაწილეების კითხვებს უპასუხეს. ფორუმი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში გაიმართა. მასში 24 არასამთავრობო და ბიზნეს ორგანიზაცია იღებდა მონაწილეობას. ახალგაზრდებს შესაძლებლობა ჰქონდათ ადგილზე გაცნობოდნენ მათ საქმიანობას და მოხალისედ დარეგისტრირებულიყვნენ. გავიგე ამ პროექტის შესახებ ჩემ მეგობრებისგან, ჩავერთვე ამ პროექტში და ძალიან ბევრი ორგანიზაცია გაწევრიანებული. ახალგაზრდებს უქმნიან იმის გარემოებას, რომელიც უნდა შეუქმნან. თითქმის ყველგან ჩავერთვე, მაგრამ მწვანე სახლი ავირჩიე. ყველაზე მნიშვნელოვნად ახალგაზრდებს და ბავშვებს ვასწავლეთ თუ როგორ უნდა დაწერონ ბიზნეს გეგმა, როგორ უნდა დაწერონ საპროექტო განაცხადი და ასე შემდეგ. ხოლო ის მოხალისეებს თავაზობთ, რომ თვითონ პრაქტიკულად ჩაერთონ უკვე ამ ბიზნეს გეგმების მომზადების პროცესში. ფორუმის მომხსენებლებმა აღნიშნეს, რომ მოხალისეობრივი აქტივობა ყველაზე დაბალი სამცხე-ჯავახეთშია. ადგილობრივ დონეზე სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება და მოხალისეობის კულტურის პოპულარიზაცია იყო. რეგიონული ფორუმი ახალციხეში მეორედ ჩატარდა. ფორუმს ჰქონდა ორი მიზანი. ერთი მიზანი იყო ადგილობრივი სამოქალაქო სექტორის ცნობადობის გაზრდა ახალგაზრდებში და მოსახლეობაში და მეორე მიზანი ეს არის თვითონ მოხალისეობის ინიციატივის სახალისება და ის რომ ახალგაზრდები შეეჩვიონ ცხოვრების, აი დამოუკიდებელი ცხოვრების პირველსავე ეტაპზე მოხალისეობას, გაითავისონ სამოქალაქო პასუხისმგებლობა და გაიგონ რა მნიშვნელობა აქვს მოხალისეობას ზოგადად არა მარტო მათ პირად ცხოვრებაში, არამედ საერთოდ ქვეყნის განვითარებაში. მე მჯერა რომ დღევანდელი ღონისძიების შედეგად არაერთი წარმატებული შეთანხმება იქნება მიღწეული ორგანიზაციასა და მოხალისეებს შორის, სადაც ახალგაზრდები შეძლებენ მოხალისეობრივ საწყისებზე ორგანიზაციის საქმიანობაში და ზოგადად საზოგადოებისთვის საკეთილდღეო საქმიანობებში ჩართვას. სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ფორუმი, რომლის ორგანიზატორი დემოკრატ მესხთა კავშირია, პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა ფარგლებში ჩატარდა. პროექტს აფინანსებს ევროკავშირი, ხოლო თანადამფინანსებელია კონრად ადენაუერის ფონდი.
ქუთაისში 24 საათიანი წყალმომარაგების პროექტის ფარგლებში შესრულებული სამუშაოების ხარისხს იწუნებენ. ადგილობრივ თქმით, პროექტს, რომელსაც პრობლემა უნდა მოეგვარებინა, პირიქით მის გამწვავებას შეუწყო ხელი და ახლა წყალი კიდევ უფრო მეტი რაოდენობით მოედინება ქუჩებში, ტბორავს სახლის სარდაფებს და ქუჩებს. საკითხი მოსახლეებთან ერთად პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარის მოადგილემ გოგი წულაიამ გააპროტესტა. ახლა ეს ასფალტი ან იყრება, ან რო გაკეთდეს ასაყრელი იქნება, თვითონ მოადგებიან ახლა ტრაქტორებით რამდენიმე დღეში მოადგებიან ახლა ტრაქტორით და ამას ამოთხრიან. პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარის მოადგილე გოგი წულაიამ რუსთაველის ქუჩაზე არსებული მდგომარეობა გააპროტესტა. მისი განმარტებით ქუჩაზე 24 საათიანი წყალმომარაგებისათვის საჭირო სამუშაოები უხარისხოდ შესრულდა. მიუხედავად ამისა, მერიამ ზედ ასფალტი გადააგო და მალე რუსთაველი ისევ გადაითხრება. აცხადებს წულაია. იცოდნენ ეს ამ მდგომარეობაში იყო და მაინც დააგენ ასფალტი. ქალაქის მერია. მაინც და ესა კორუფცია ესა სახელმწიფო ფულების ჭამა პირდაპირ ხრა რა და ამგერმა არიციან ეს ფულები რასაც ისინი ხრავენ ადამიანის გამოსახლებაზეა ნაშოვი ადამიანის სიკვდილზეა ნაშოვი კიბოს გაჩენაზეა ნაშოვი მაღაროშია ნაშოვი ტყიბულში ჭიათურაში კაჭრეთში სიცოცხლეზეა ნაშოვი ადამიანების ჯანმრთელობაზეა ნაშოვი ქალაქი კი არა სოფელია სოფელში აღარა შეხედე რა დღეში ვარ მოდი 3-4 ადგილასაა მოტეხილი წყალი 4 ადგილა წაგვიღო წყალმა წაგვიღო 24 საათიანი წყალმომარაგების პროექტის ფარგლებში ჩატარებული სამუშაოების უხარისხობაზე საუბრობენ მოქალაქეები. სქირტლაძის ქუჩის მაცხოვრებელთათვის პრობლემა უკვე დიდი ხანია მოუგვარებელ თავის ტკივილად იქცა. იძველი მილები ჯობდა ამ ახალ მილებს. არიქა სააკაშვილი წევიდა ის სააკაშვილია დაანებოსკენ ამ სააკაშვილს მოგხედოსკენ. წაგვიღო წყალმა. წაგვიღო. ამისანა ამბავი არასდროს არ ყოფილა. გააკეთებენ დედა ერთ თვეში, მეორე თვეში ამოტეხილია. ხანდახან ერთი თვეც არა. და რა ვინ მოყავთ მე ვინც კაიმკეთებლებია იგენი დაანებებიან თავი და ყველას მოყავს თავის ხალხს ხალდაგებულია გამოცვალე მეტალ პლასმასის ტრუბები ჩაღარენ იგიაო ჩუგუნი და არ ვარ გავა გაბ 5 წელიწადში ამოყარენ ხელმეორედ ბრაგები გამოდგავ გააკეთენ ისევე შაჩენ გააკეთენ ყოველ მეორე ოჯახში უკვე ასია სარდაფში ნასოსი მაქვს ჩათმული დუგიდან გადააკეთებ ვაკაჩევ ახლა გარეთ გაგლეჯილია თუბა ხოდა ზეითი ცოტა მოდის და ქვევით შედის ასე გვერდიდან ყველა სახთან არის ყველა ჭიშკართან 60-ჯერ ამოჭრილი ეს იამა და იმის გულია რომ გადაამბავენ გაფუშტება არა პროფესიონალი სამუშაოებენ თავის ნათესავებს და თავის ახლობლებს მოყავს კი ნაცროტენდია აბა რა ეგ ასეთი თვეში ალბათ ერთჯერ მაინც უნდა გასკდეს ყოველ თვეში და ახლა 3 ადგილას არის გახეთქილი პატრონი არ ყავს ჩვენს ქუჩას აბსოლუტურად ეგი აქანა 5 ჯენა აგერ განაკეთები 5 მეჯენ ახლა მაკეთ გამოიმართება სამუშაოების ხარისხიანობაში როგორც წულაიას ისე აქ მაცხოვრებლებსაც ეჭვის შეტანის სამართლიანი საფუძველი აქვთ. ეს კადრები რიშაშვილისა და რუსთაველის კვეთაზეა გადაღებული. მას შემდეგ რაც წყალმომარაგების სამუშაოები დასრულდა. როგორც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ, შემთხვევის მიზეზი მცირე ხარვეზი გახდა, რაც კონტრაქტორ კომპანიას გაეპარა. კომპანიაში რუსთაველის ქუჩაზე ჩატარებული სამუშაოების ხარისხიანობაში გვარწმუნებენ და ამჯერად არსებული წყლის ქცევის მიზეზად გაჭედილ საკანალიზაციო ქსელს ასახელებენ. ეს მედა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ წელს უძლებს ეს თუჯის მილები ხა რომელიც ეწყობა ქალაქში. არა, მაგის საფრთხე ამის ნამდვილად არ ემუქრება ხესე. გაზღვეული არაფერი იმის ავარიისგან არავინ არ ვარ თქვა როგორც ასეთი მილი თავისი საბუთით არის და სერტიფიკაციით და ლაბორატორია გავლილი და ტესტირება ეხლა 4 დღე საკმაოდ მაღალ წნევაზე იტესტებოდა რაც შეეხება სხირტლაძის ქუჩას ბექა ბარბაქაძის თქმით პრობლემა კომპლექსურია და მის მოგვარებაზე უკვე დაიწყეს ზრუნვა მილის პრობლემებზე ეხლა შევამოწმებს და მაგაზე შემილია მე კონკრეტული პასუხი
ახსენეთ რაც შეეხება. ისე სიტუაციაზე გრუნტის წყალიც არის რამოდენიმე ადგილზე როდენი და მაგ საკითხით მუნიციპალიტეტთან ერთად ეხლა გადაწყდა უკვე და მთლიანი ქუჩაც დაიგება. სანიაღვრე სისტემას უწყობთ ეხლა მაგ მონაკვეთზე მთლიან ქუჩასაც დავაკეთებ და ახალ ცელზე რო იქნება გადასული ეს დაზიანებები აღარ იქნება. ქუთაისში 24 საათიანი წყალმომარაგების პროექტი უკვე წლებია მიმდინარეობს. ისი დასრულების შემდეგ ქუთაისის სრული 24 საათიანი გრაფიკით წყალმომარაგება უნდა ჰქონდეს. სამწუხაროდ პროექტის დასრულების თარიღმა რამდენჯერმე გადაიწია. ბოლო ვადად 2019 წლის ბოლოა დასახელებული. პროექტის მიმდინარეობას თან ახლავს ის უსიამოვნებები, რასაც როგორც პოლიტიკოსები, ისე ადგილობრივები ხშირად აპროტესტებენ. ეს უმეტესწილად გადათხრილი და თვეობით მიტოვებული ქუჩები. ან როგორც ამ შემთხვევაშია წყლის ქცევა. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ქუთაისელებს 2019 წლის ბოლოსათვის ყველა ამ საკითხის მოგვარებას პირდება. ასე რომ ჩვენც ის გადაგვრჩენია წლის ბოლოს. მოთმინებით დაველოდოთ იმ იმედით, რომ ეგრეთ წოდებული ბაკების ქალაქი მალე ფერადი ავზებით, მოკირწყლული სახურავებით აღარ მოიწონებს თავს. ყოველ შემთხვევაში საჭიროების გამო მაინც არა. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგადევისათვის. სოფელი, რომელიც შესაძლოა მალე ნასოფლარად იქცეს. წყორძაში ძირითადად ხანში შესული ადგილობრივები გვხვდებიან. ახალგაზრდების დიდი ნაწილი საცხოვრებლად ქალაქში გადასვლას ამჯობინებს. სოფელში დარჩენილები ამბობენ, რომ მომავალი თაობა წყორძიდან რთულ პირობებს გაურბის. მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მიხედვით წყორძაში 2002 წელს 126, 2014 წელს კი 94 ადამიანი ცხოვრობდა. სოფელში ამბობენ, რომ მოსახლეობის რაოდენობა ბოლო 5 წელში კიდევ უფრო შემცირდა. მოსახლეობის შემცირების გამო სოფელში სკოლა და ბაღი დაიხურა. წყორძაში შემორჩენილი რამდენიმე მოსწავლე სოფელ ურავლის სკოლაში დადის. ადგილობრივების თქმით არ აქვთ სასმელი და სარწყავი წყალი. სოფელში არ დადის ტრანსპორტი. 64 მოყოლე ვიყავი და დავჭირდი ახლა 19. მოსახლეობა გავიდა, ახალგაზრდობა გადიდა, ბებრაზეც აღარ შეუძლია თვითონ რა უნდა ყოითი. ხელშეწყობა უნდა იყოს სოფლისთვის რაღაცა აი რაღაცა დასაქმება უნდა იყოს. ვართ მიწაზე საქონელი. გვინდა სარწყავი წყალი. მოყვანილი კი არის ერთი ნასოს გააკეთეს, მაგრამ ნაკლები ამო მაღაზია არა გვაქვს, ან სიგარეტი იყიდო, სპიჩკა იყიდო. ახლა მე პენსიონერი ვარ, უყურებ თვითონ თვეზე პენსიონერს. აი ვინც რო პენსიონერი ასაკამდე არ მისული, იმამრახო ზაგერ ხალხი არიან. ანაში რომ მივდივართ ჩვენ და ვმუშაობთ, რომ მოდიხარ, წყალი არ არის. ან ხელი დაიბანო, ან დაალიო ადამიანმა ცივი წყალი. ლამის ყანაში გადავუბრუნდეთ უწყლობით. ახალგაზრდობა არავინ არ ჭირდება ყველა გარბის ქალაქად. ექიმი დაუნიშნიათ ვიღაცა და ჩვენამდე არ მოსულა. ვინ არის, რა არის, ხალხს წნევა აქვს. ჩემი ქმარი ეგერ ავატყოფიკაციას უწნევა აქვს. ვინ არის ეს ექიმი ვკითხულობთ? ხო უნდა მოსულიყო ადამიანო და ეკითხა რომ სოფელში მე ვარ თქვენი ექიმი და ამ კაბინეტში მუშაობ და მოგვაკითხეთ. თქვენს კერო ჩაილო აგეტირებათ რა. სკოლა ჩვენ არა. სკოლა გქონდა ბიჭო. სათივე გახადეს. მთლიანი ტექნიკა რამე იქ შერეკა რა სკოლაში. აღარ არიან ბავშვები, გენაცვა აღარ ავინ აკეთებს და ეს მოხუცების აღარ შეგვიძლია. მინი სტადიონი დავგეგმეთ. გავაკეთეთ, და ვერ გავაკეთეთ. ეს იყო ამ დროისათვის შემსხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. რეგიონ ნიუსი დღეს ამით დასრულებულია.